მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეთერული ხედვის ტარო. ეთერული ხედვის ტარო. ასეთ თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ ტარო, თქვენს ეთერულ სხეულს. ჩვენს ეთერულ სხეულზე აისახება ჩვენი ფიქრები, ჩვენი ზრახვები, ჩვენი სული. Aba vnachot, tkveni tsarsuli, modit ekhze davitskot, tkveni tsarsuli, rogor chans, tkveni tsarsuli, ra perebshi khedavs, aba vnachot, ramdenat iqo pozitiuri. Ak chans khmlebi, ori khmali. Nakhet situatsia, ai nakhet ori khmali chans, khmlebis, oriani khmlebis, Argani. Როცა ადამიანს არ აქვს გადაწყვეტილი როგორ მოიქცეს. Თუ დაადგება ერთ გზას, იქაც ხედავს რაღაცა უკმაყოფილებას. Მეორე გზა მოირჩიოს, მეორეშიც ხედავს ნუ რაღაცა უკმაყოფილებას და ნეგატივს. Ამიტომ ვერ გადაუწყვეტია რომელი გზა აირჩიოს. Ნახოთ აბა შემდეგ როგორ ხედავს თქვენს წარსულს ზოგადად. Თქვენს წარსულს ვერ ხედავს კარგად, ენერგეტიკული თვალსაზრისით, ეთერული თვალსაზრისით. Უფრო მეტი ნეგატივი, უფრო მეტი სევდა ჩანს, გესმით, თქვენი ცრემლები, თქვენი სევდა, იმედგაცრუება, თითქოს რაღაცა დასრულდა და ამ დასრულებასთან ერთად თქვენი სევდა ჩანს, შეიძლება ადამიანის კარგვაც ჩანს, ადამიანის დაკარგვა, ადამიანის გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. Ხომ არ გასულა შემთხვევით თქვენი ცხოვრებიდან წარსულში? Mama kaci, me vambop fizikurat gasulaze, fizikurat, khom ar gardatsvila. Mama an babua. Zalian uqardit. Aba vnakhot, shevkhedot, rogori adamiani iqo is. Aratshveulebirvi adamiani iqo, is iqo ojakhis mama, ojakhis babua, sheileba mamats iqo, sheileba babuats iqo. Ოჯახთან დაკავშირებით ამოვიდა ეს კაცი, ეს მამაკაცი. Მოკლედ, წარსული ჩანს აქ თქვენი სევდა, ადამიანის ოჯახის წევრის დაკარგვა და აგრეთვე თქვენი რა იცით, გაურკვეულობაში ყოფნა, თუ რა ქნათ, როგორ მოიქცეთ და ემოციებში ყოფნა. Წარსული აი ასეთნაირად ჩანს თქვენთან მიმართებაში. Მოდით ახლა ვნახოთ აწმყო. Აწმყო ვნახოთ როგორ ხედავს ეთერული ხედვის ტარო. Როგორ ხედავს აწმყოს. Აწმყოს როგორ ხედავს ეთერული თვალსაზრისით, ენერგეტიკული თვალსაზრისით. Როგორი ენერგეტიკაში გიწევთ ყოფნა. Energo informațiului velit undați, ai palasa sroit cu ian, nahot, aba ragzas gadihat, ra situația și trei alept, nahot. Eterul it vasa zisit, rogor heda sa mea energetica. Da. Accens metertmete argani, ragat sa htebat cu enschoraba și iseti, rat ai zalien droulia. Ragat sa periodi დასრულებულია და გადავიდა წარსულში, მაგრამ ეხლა გადიხართ რაღაცა ახალ პერიოდს გადიხართ. Აი ამ თქვენმა განსაცდელმა, რაც მოხდა წარსულში, შეცვალა თქვენი ცხოვრების კურსი და მიდიხართ რაღაცა ახალი გზით და ნახოთ აბა რა გზა ეს. Სადმე გიყვანთ ეს გზა? Სადმე გიყვანთ ეს გზა? Იცით რა არის, შეიძლება ეხლა ეს არკანი, ეხლა მე რამდენადაც თქვენ ვერ ხედავთ, შეიძლება ეს არკანი ორი მნიშვნელობითაც წავიკითხოთ. Შეიძლება თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება მამაკაცი, რომელიც დაგინახავთ თუ არა, იმწუთში მიხვდება, რომ თქვენ ხართ მისი იდეალი. Ну რაღაც აი ესეთი ნაბიჯებს გავს თქვენკენ, ძალიან ისე მიზანდასახულად, მიზანმიმართულად, რომ აი თქვენ ხართ ის ქალი, ვინც უნდა მას. Ეს ერთი მნიშვნელობა, მეორე მნიშვნელობა, რომ თქვენ გაქვთ რაღაცა დასახული მიზანი და ამისთვის გაქვთ შემართება, ენერგია, გაქვთ დასახული მიზანი და უნდა შეისრულოთ აი ის, რაც გინდათ.
ვნახოთ, აბა შევხედოთ. ერთის პირველი მნიშვნელობითაც განვიხილოთ და მეორე მნიშვნელობითაც. პირველი მნიშვნელობა მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. Ехла. Нахотаба. Акчанс кибатон мамакация. Мамакация ая მეორე арканма დაადასტურა რომ ჩვენ საუბრობთ мамакаცზე. Акчанс მეფე თასების მეფე. თქვენზე შეყარებული. ძალიან ძალიან სასიამოვნო мамакац. ძალიან კარგი. გრძნობიარე. ძალიან სენსიტიური, რომანტიული. Ай ეთ თქვენთან რომ სურს ურთიერთობა, მეგობრობა, როგორც სულით, სხეულით, ну, რა ვიცი. მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. ეს ადამიანი არ არის გამორიცხული რომ იყოს ალკოჰოლზე. მიჯაჭული არა, მაგრამ ну, ალკოჰოლი მართავს მის ემოციებს. ალკოჰოლი უყვარს. შეიძლება მოსაწევით, შეიძლება ნარკოტიკიც. მაგრამ უფრო ალკოჰოლს ფიქრობ. უყვარს ალკოჰოლი. Da, როცა ალკოჰოლს ღებულობს, აი მაშინ უღვივდება აი ეს გრძნობა თქვენს მიმართ. Ისე ეს პიროვნება კი ძალიან ძალიან მგრძნობიარე და ძალიან რომანტიული ადამიანია. Მაგრამ როგორი რაღაცა ჩანს, იცით, დიდხანს არ უჩერდება ეს გრძნობა, დიდხანს არ ჩერდება ამ პიროვნებაში, აი სიყვარულში, სიყვარულის მდგომარეობაში დიდხანს ვერ არის. Შეიძლება გაუნელდეს ეს გრძნობა. Ამიტომ ასეთ პიროვნებას ერთის მხრივ თუ აქვს პლუსი, მეორის მხრივ მინუსი. Არის ძალიან კარგი შეყვარებული, როგორც შეყვარებული, მაგრამ თუ აღარ უყვარს, მაშინ ცივდება საერთოდ. Აი ესეთია. Აბა ნახოთ შემდეგ ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა. Ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა, აქ გამოჩნდა სამიანის თასები. Ძალიან ბედნიერად გრძნობთ თქვენ ამ პიროვნებასთან, აი ამასთან ნახეთ. აი ამ პიროვნებასთან თქვენ თავს გრძნობთ ძალიან კარგად, ბედნიერად. Ნახოთ ამ პიროვნებასა და თქვენ შორის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ხომ შეიძლება რომ დიდხანს გაგრძელდეს? Ნახოთ აბა ეს ურთიერთობა იქნებ გამონაკლისია ეს ადამიანი და დიდხანს შეუნარჩუნდეს აი ეს მუხტი, ეს სიყვარული ქალის მიმართ. აბა ნახოთ შევხედოთ. ო, დგება თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, როცა რაღაცა კითხვის ნიშნები ჩნდება. რა თქმა უნდა, მაგას გეუბნებით ზუსტად. ეს პიროვნება არის ძალიან მომხიბლავი. Ძალიან მაცდური, კი ბატონო, შარმი, ქარიზმა, ყველაფერი, სიყვარულის გამომჟღავნება, ყველაფერი, რომანტიულობა, მაგრამ მინუსი არის ის, რომ დიდხანს ვერ არის ამ გრძნობაში. დიდხანს ვერ არის, იმიტომ რომ მუხტი აი აღარ არის რა, მუხტი ხრება, გესმით? აი ესეთი რაღაცა თან დამოკიდებულია სასმელზე. აბა ნახოთ შემდეგ. Რა შეიძლება ეხო თქვა, მომავალი, მომავალი შევეკითხოთ, მოდით ეხლა. მომავალი შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, აი ასეთ ენერგიების თვალსაზრისით, ენერგეტიკული თვალსაზრისით, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. ნახოთ. ენერგეტიკული თვალსაზრისით, როგორ ხედავს? განახლება ხდება თქვენ ცხოვრებაში, თქვენი პერიოდის რაღაცად განახლება. აი მეორე სიცოცხლის მეორედ გახსნა, აი მეორედ დაბადებასავით რაღაც, აი ეს, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ესეთი არგანი, 21-ე არგანი ამოვიდა, ეს მეორედ დაბადების ტოლფასია. და აგრეთვე აქ ამოვიდა 22-ე არგანი. ეს არის ისეთი სიტუაცია, როცა თქვენ თვითონ თქვენზეა უკვე დამოკიდებული, თქვენზეა დამოკიდებული თქვენი მომავალი, რას აირჩევთ? აირჩევთ პოზიტივს, გექნებათ პოზიტივი. აირჩევთ ნეგატივს და ჩარჩებით წარსულში, გექნებათ ნეგატივი. და აგრეთვე ჩანს ესეთი სიტუაცია. ეს არის ღვთისმადლი. ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე, 6-იანის მონეტები. რაც
ai samartlianat ხდება, იცით, ai რაღაცა ღვთის მადლი, მონეტებთან დაკავშირებით, კარიერასთან, ფინანსებთან დაკავშირებით, კი მართლებთ მომავალში. Შემოქმედებითად, შემოქმედებით უნარიანობა. Აქ ჩანს რომ თქვენზეა, კიდევ კი მეორე თქვენზეა დამოკიდებული, თუ როგორ განვითარდება თქვენი მომავალი. Ღვთის მადლი, ისე ვიმეორე, ღვთის მადლი ჩანს დიდი შეწევნა და განაგრძობთაბა კიდევ თქვენს მომავალზე. Რისი თქმა, სურს ეთერულ ტაროს, ეთერული ხედვის ტაროს, თქვენი მომავალი როგორ ხედავს, აი ენერგეტიკული თვალსაზრისით. Energeticulit falsazrisit ogor khedas. Saris oriani tasebi, orianis tasebi da amokhvedit nakhet. Titkos akhali urtiertoba chans. Akhali urtiertoba chans, es erti ganmarteba da meori ganmarteba, rom ragat titkos tken tskhorebashi aris ori pirovneba da rom ver gadagiqvetiat romelze gaaketot archevani. Da kidev sheileba მესამე ინფორმა მესამე დახასიათება ამ არგანის რომ თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ ორი გრძნობიდან რომელი აირჩიოთ სიძულვილი თუ სიყვარული კონკრეტული პიროვნების მიმართ გახვიდეთ თუ დარჩეთ მოკლედ გახვიდეთ თუ დარჩეთ აი ამ ურთიერთობაში რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს და თქვენ ჩანხართ როგორც მაგი როგორც ჯადოქარი თქვენი ცხოვრების და საერთოდ ზოგადად ადამიანი, რომელიც მართავს სიტუაციებს, ნუ რაღაცა სხვადასხვა ბერკეტებს ფლობთ თქვენ, დიპლომატია, ფინანსები, ინტუიცია, ტელეპატია, რაღაცას ფლობთ აი თქვენ, რაღაც ენერგიებთან გაქვთ საქმე. Ეხლა მე შემიძლია აქ შევადგინო პროგრამა. ესე იგი, ეს უეჭველად ესეც ძალიან კარგია და და ბოლოს მოდით შევეკითხოთ თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეკმავთ ენერგეტიკული თვალსაზრისით. როგორ ენერგოინფორმაციულ აი როგორ ფერებში ხედავს აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. აბა ნახოთ ეთერული ხედვის ტარო. Როგორ ფერებში ხედავს აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. Როგორ ფერებში ხედავს. Ძალიან საინტერესოა. Აქ ამოვიდა ათიანის მონეტები, სინათლე. Ნახეთ, სინათლე, ნათელი, პოზიტივი, სიმშვიდე, სიწყნარე, რაღაც იდილიური სიმშვიდე. Და ნახოთ აქაც მეორე დავადასტურობა. Ხო. Სიყვარულთან დაკავშირებით გაქვთ თქვენ თქვენი ჩანაფიქრი რომელიც მინდა გითხრათ რომ მალე არასრულდება აი ეს ერთ კვირაში და ორ კვირაში კი არა არა მე რაღაც და გაჭიანურებული ჩანს რაღაცა გაზვიადებული ჩანს დროში ნახეთ გაზვიადებული ჩანს დროში იმიტომ რომ უსასრულობა ამოვიდა თქვათ უსასრულობაც არა მაგრამ იმ პერიოდში არ მოხდება ეს თქვენი სურვილის ასრულება რა პერიოდზედაც თქვენ ოცნებობთ და ეს ათიანის მონეტები აქ ჩანს თქვენი მეგობარი მამაკაცი ვიზედაც ფიქრობთ და დიდი წარმატება აგრეთვე როგორც ფინანსურად ასევე საზოგადოებრივ ურთიერთობაში ხვავი ბარაკა ფინანსური გამართლება აგრეთვე უძრავი ქონების შეძენა ვისაც უნდა და ვნახოთ სამყარო როგორი ფერის ენერგიებით გეხმარებათ. ამას შეხედეთ. დაოჯახება, ბედნიერება, გამრავლება. ათიანის მონეტები, ათიანის თასები და ამაზე უკეთეს რას ისურვებს ადამიანი და ღვთის მადლი. ღვთის მადლი. Ღვთის მადლი, ათიანის მონეტები და ათიანის თასები, აი სამი არგანისგან შემდგარი პროგრამა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწყაპეთ. Თითოეულ თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აქვე მინდა მადლობა. Მადლობა გადაგიხადოთ თითოეული კომენტარისთვის, რომელსაც თქვენ წერთ ვიდეოს ქვემოთ. Მადლობთ შემოკარგებო. Ყველას დიდი მადლობა. Ვინც იწერთ ტაროს არხს ეხლა, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ან თუნდაც ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული. Ყველას დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Telegram-ში, Viber-ში, WhatsApp-ში, Messenger-ში, Skype-ში, აი ამ აპლიკაციებით თქვენ შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ და აქვე მოხდება ონლაინით გასაუბრება ვიდეოზე არის საშუალებით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.